გამარჯობათ, თქვენ უყურებთ სივრცეს, სადაც გერმანიაზე ვსაუბრობთ ფაქტებით და არა მითებით. დღეს განვიხილავთ გერმანიაში ბიზნესის ან თვითდასაქმების გზით ბინადრობის მიღებას. ეს გზა განკუთვნილია მათთვის, ვინც გეგმავს საკუთარი საქმიანობის დაწყებას. მაგალითად, სერვიზი, ონლაინ ბიზნესი, კონსულტაცია ან სხვა დამოუკიდებელი საქმიანობა. აუცილებელია დეტალური ბიზნეს-გეგმა, ფინანსური რესურსის დადასტურება და იმის ჩვენება, რომ შენი საქმიანობა ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს ქვეყანას. ეს არის მარტივი პროცესი. დოკუმენტაცია დეტალურად მოწმდება, თუ განაცხადი დამტკიცდა, იღებ დროებით ბინადრობას, რომელიც დამოკიდებულია შენი საქმიანობის რეალურ ფუნქციონირებაზე. მნიშვნელოვანია იცოდე ეს გზა მოითხოვს გამოცდილებას, სტაბილურ გეგმას და ფინანსურ პასუხისმგებლობას. გამოიწერეთ, რომ მიიღოთ სწორი ინფორმაცია სწორ დროს. დაწერეთ თქვენი კითხვი კომენტარებში და დეტალურად გიპასუხებთ.